გლდანში, გლდანის გამგეობის გვერდით, ქერჩის ქუჩა 2B, ახალი აშენებული კორპუსი, დასრულებული, შესახლებული, ყველანაირი კომუნიკაცია მოწყობილი, იყიდება სახლი, რომელიც შეიძლება გამოიყენოთ როგორც საცხოვრებლად, ასევე კომერციული მიზნებისთვის. შიდა ფართს, როგორც ხედავთ, არის მოჭიმული იატაკი, გალესილი, პირველი პირი ფითხი გაკეთებული და გამზადებულია ყველა კომუნიკაცია. ფართს აქვს, ფართი რითიცაც განსხვავებულია და რაც შეიძლება რომ კომერციისთვის გამოიყენოთ, აქვს ძალიან საინტერესო ტერასა. ტერასა არის გრანდიოზული. ძალიან ლამაზი და საინტერესო. თითქმის 360 გრადუსიანი ხედით, ულამაზესი ხედებით, ძალიან დიდი სივრცე, ნაწილი გადახურულია, ნაწილი გადაუხურავი. ჩანს თბილისის ანძიდან დაწყებული კავკასიონის ქედით დამთავრებული. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ იმყოფება სარაჯიშვილის მეტროსთან ძალიან ახლოს, ძალიან მაგარი ადგილი არის, სხვადასხვა ღონისძიების მოსაწყობათაც კი, ასე რომ კომერციული მიზნებითაც შეიძლება რომ ეს გამოიყენოთ. ბოლო სართული არის და ძალიან საინტერესოა.